ჩინეთი პასუხი? ხა, კიდევ გვაქვს ჩინეთი პასუხი. თუმცა მე სულ სხვა წინადადებით შემოვდივარ. აა, ესე იგი არსებობს იმას პოლონელი მუსიკოსი, რომელიც ძალიან ჯერ ძალიან მაგარი ადამიანია, რომელიც ესე გაგროვებს ეს სხვადასხვა ქვეყნის ტრადიციებს, ასე ვთქვათ, და მას უნდა რომ საქართველოსზე გადაიღოს დოკუმენტური ფილმი. კაი ადამიანი. დიახ, თუმცა დეტალებზე რა თქმა უნდა უფრო რუსკა გიორგაძე გვესაუბრება და გვეტყვის ყველაფერს. თბილისის ისტორიული ხედები პოლონელი მუსიკოსის ობიექტივში საქართველოს შესახებ გადაღებული დოკუმენტური ფილმისთვის საჭირო მასალის მხოლოდ მცირე ნაწილია. ჟემისლავ გოციის სასცენო სახელით აინუ მსოფლიოს გარშემო მოგზაურობს, თითოეული ქვეყნის მუსიკალურ ტრადიციებს ეცნობა და შემდეგ მათ საკუთარ რიტმებს არგებს. ქართული კულტურითაც წლების წინ დაინტერესდა თბილისში პირველად ჩამოსულმა ქართული მუსიკალური სამყარო აღმოაჩინა და მას შემდეგ ქვეყნის მუსიკალური ტრადიციებით მოხიბლული აინუ ქვეყანას არაერთხელ ესტუმრა. ვიზიტის უახლეს მიზეზად კი დოკუმენტური ფილმის გადაღება იქცა. საქართველოში გატარებული 7 დღე 7 სიმღერაში ასეთი კონცეფციით შეიქმნა 2010 წელს აინუს მუსიკალური ალბომი 7 დღე საქართველოში. საქართველოს შესახებ პირველად მეგობრისგან ზურა ვაშაკიძისგან შეიტყო, ამჯერადაც მასტუმრობს, თუმცა ამბობს, რომ საქართველოში ორკვირიანი ვიზიტები შესაძლოა გრძელვადიანმა პროექტმა ჩაანაცვლოს. საქართველოს ისეთი ლამაზი და თბილი ქვეყანა არ მეგონა თუ სადმე შეიძლებოდა ამდენი პოზიტიური ენერგიის ნახვა. საქართველოში თითქმის ყოველ წელს ჩამოდივარ. ალბომის სახელწოდებით 7 დღე საქართველოში 2010 წელს ჩავწერეთ, რომელსაც ჩემს მეგობარ ქართულ მომღერლებთან ერთად მივიმუშავე. ეს მართლაც დაუვიწყარი 7 დღე და 7 სიმღერა იყო, რომელიც მე ქართველებს მიუძღვენი. ამოცნის განმავლობაში უყურებდი როგორ დადიოდა სხვა ქვეყნებში, აზიაში, ნეპალში, იღებდა სხვადასხვანაირი კლიპებს და აქრო ჩემოდი ძალიან დაინტერესდა ქართული მუსიკით და უკვე იმის მიერ ხშირად ჩამოდის და ეს რომელი კიდე ძალიან ბევრჯერ ჩამოვა საქართველოს პოპულარიზაციამ და ახლა გააკეთოს თავის ქვეყანაში. სოფლიო მუსიკის შერწყმა ელექტრონულ ბიტებთან, ეთნიკური ჰანგებისა და ფიუჟენის ნაზავი. ასე აღწერს აინუ საკუთარ მუსიკას, რომელიც ერთი კონკრეტული ჟანრის ფარგლებს ცდება და რთულია, რომელიმე მუსიკალურ მიმდინარეობას მოარგო. ემოცია და მუსიკის მოსმენით მოგრილი განცდები მისი შემოქმედების მამოძრავებელი ძალაა. ჩემთვის მუსიკაში ყველაზე მთავარი ის ბორცვებია, რომელიც მუსიკის მოსმენისას გიჩნდებათ. მუსიკამ სხვა განზომილებაში უნდა გადაგიყვანოთ. ბოლო 7 წლის განმავლობაში მუსიკის ხმის ხარისხზე მუშაობ და ვიტყვი, რომ ის მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესოა. თუმცა ჩემთვის მთავარი და გადამწყვეტი ფაქტორი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში მოგზაურობისას და მუსიკის შეგროვებისას ადამიანები არიან, მათი გახსნილობა. მათი სულიერი მდგომარეობა მაძლევს მუსიკის დაწერის შთაგონებას. დღეისათვის ადამიანები ჩაკეტილები და თითქოს ემოციას მოკლებულები გახდნენ. როდესაც საქართველოში ჩამოვდივარ, ზუსტად ამ ემოციებს გვსოფ თითოეულ სიტყვაში. მაგალითად, როდესაც ქართველები ამბობენ გაუმარჯოს, ეს ისტორიის ნაწილია. ამ სიტყვებით ვგრძნობ ენერგიას და ისევე მოქმედებს ის ჩემზე, როგორც ჩემი მუსიკა ადამიანებზე. აინუს მუსიკალური შემოქმედება მსოფლიოს უამრავი ქვეყნის მუსიკალური ტრადიციების მისეულ ვერსიას და 150-ზე მეტ უნიკალურ სიმღერას აერთიანებს, რომელთა ჩამონათვალშიც ახლა უკვე საქართველოს გაჩნდა. ნეპალი, ახალი ზელანდია, ავსტრალია, ინდოეთი თუ აფრიკა. აინუს შემოქმედება ქვეყნებს და თანამედროვე მუსიკალურ ტენდენციებში გაცოცხლებულ უძველეს ტრადიციებს აერთიანებს. მინდა გადავიღო დოკუმენტური ფილმი, რომელიც საქართველოს კულტურას მუსიკალური პერსპექტივით ასახავს. გადავიღე ტრადიციული ქართული საკრავები. საინტერესო იყო, როგორ მოაღწიეს მათ აქამდე თანამედროვე რეალობაში და როგორია მათი ჟღერადობა დღეს. ქართული მუსიკა მართლაც უნიკალურია. აინუსორ საქართველოზე გადაღებული დოკუმენტური ფილმით პოლონელებს ქვეყანას საუკეთესო კუთხით გააცნოს. რა გავლენას ახდენს ტრადიციული მუსიკა ახალგაზრდა შემსრულებლებზე? ასეთი იქნება დოკუმენტური ფილმების სერია, რომელიც სწორედ საქართველოდან დაიწყება. ფილმების მთავარი ამოცანა კი ისაა, რომ ახალგაზრდა თაობას აჩვენოს, თუ როგორ შეიძლება ტრადიციული მუსიკიდან თანამედროვე ტენდენციებს მორგებული მუსიკის შექმნა. დოკუმენტური ფილმის პრემიერას კი აინუ პოლონურ ტელევიზიებში გეგმავს.